აქ არის იმპერია, რომელსაც უნგრეთის თავისუფლების მიტაცება სურს. ამჯერად ეს სურვილი ბრიუსელიდან მოდის. ბრიუსელი ბოროტად იყენებს თავის ძალაუფლებას, ისევე როგორც ვენა იყენებდა. მათ ისევე სურთ ჩვენზე ბატონობა, როგორც ავსტრიელებს სურდათ წარსულში. გამოსავალი არათუ ევროკავშირისთვის ზურგის შექცევა, არამედ საპირისპიროს კეთებაა. არა გარეთ გამოსვლა, არამედ შიგნით დარჩენა. რათა დავიკავოთ და შევცვალოთ იგი. ბრიუსელშიც შეიცვლება ისტორია. მოვა დრო, როცა ყოველგვარი შეცდომა გამოსწორდება. პეტეფის სიტყვებით რომ ვთქვათ, ჩვენ ამგვარ შეტყობინებას გზავნით. თუ საკუთარ ტყავში ვერ ეტევით, ჩვენ გამოგაძევებთ. ჩვენ აღვკვეთთ მათ გადაჭარბებულ ქმედებებს. ჩვენ დავუბრუნებთ ერებს იმ უფლებებს, რომლებიც უკანონოდ ჩამოგვართვეს. ბრიუსელმა მოღალატეებს გადაუხადა, მაგრამ ჩვენ მათ თავის ადგილს მივუჩენთ. გამოიწერე და გაიგე ამბები ლიბერალური ცენზურის გარეშე.